ვიცი, ვინ იყო ამერიკის შეერთებული შტატების პირველი პრეზიდენტი? არ ვიცი. ჯორჯ ვაშინგტონი. ჯორჯ ვაშინგტონი. ვაშინგტონი. ვიცი, ვაშინგტონი იყო პირველი პრეზიდენტი. ამერიკის რომელი პრეზიდენტის მმართველობის პერიოდში ამოქმედა ამერიკის შეერთებული შტატების კონსტიტუცია? არ ვიცი. არ ვიცი. ჯეფერსონი? ეგ არ ვიცი. რომელი ქალაქი იყო ამერიკის დედაქალაქი ჯორჯ ვაშინგტონის პრეზიდენტობის დროს? ყველაფერი ვიცი, მაგრამ არ გითხარი. ეხლა რაც არის? ვაშინგტონი? ფილადელფია. თან მახსოვს ვაშინგტონი, არაქტონი ჯერ არ იქნება დაარსებული. ეგ აღარ მახსოვს, მე ვიცი. შენ მითხარი, აბა შენ თუ ვიცი. ფილადელფია. აი? არსებს ახლობა ეს გამოკვლევა. ყველაფერი ვიცი, მაგრამ არ გითხარი. ჯორჯ ვაშინგტონი ვირჯინიის პროვინციაში, ბრიტანული წარმოშობის მდიდარ ოჯახში დაიბადა. პირველად საზოგადოების ყურადღება ფრანგებისა და ინდიელების ომში მიიპყრო. 1759 წელს ვაშინგტონმა ცოლად ორშვილიანი მდიდარი ქვრივი, მართა დენბრიჯი შეირთო და მისი ორივე შვილი იშვილა. ამერიკის რევოლუციის დროს ვაშინგტონი კონტინენტალური არმიის მთავარსარდლად დაინიშნა. მისი მეთაურობით კონტინენტალურმა არმიამ ბრიტანელების სასტიკად დაამარცხა. 1789 წელს ამერიკის შეერთებული შტატების კონსტიტუციის მიღების შემდეგ ვაშინგტონი ამერიკის შეერთებული შტატების პირველ პრეზიდენტად აირჩიეს. კონგრესმა გადაწყვიტა მისთვის ხელფასის სახით $25,000 დაენიშნა, თუმცა მდიდარმა ვაშინგტონმა გასამრჯელოს აღებაზე უარი განაცხადა. ჯორჯ ვაშინგტონი ამერიკის ერთადერთი პრეზიდენტია, რომელსაც თეთრ სახლში არ უცხოვრია. ამ პერიოდში ამერიკის დედაქალაქი ფილადელფია იყო. პრეზიდენტობის ორი ვადის ამოწურვის შემდეგ ჯორჯ ვაშინგტონი მშობლიურ მამულში დაბრუნდა და ქვეყანაში ვისკის ყველაზე დიდი მწარმოებელი გახდა.